ასეთ პატარა ჩხირებზე დავიწყე თოკის დახვევა და კი ეტყობა, რომ თოკის დაჭიმვას ვერ გაუძლო და დაიშალა. ამიტომ მოვჭერი სქელი ტოტები, მივეცი სასურველი ფორმა შურუპებით და მყარიც გამოვიდა. იგივე პრინციპით დავახვიე თოკი. დახვევის შემდეგ კი მუყაოზე დავაწებე ბამბა და ჩავსვი შიგნით. შემდეგ ჩავსვი პატარა თოვლის პაპაც. ასევე ჩავსვი ჭიქა, რომელიც იყო დაზიანებული, მაგრამ მწვანე ხელოვნური ტოტით დავფარე და შიგ განათებაც ჩავდე. გავუკეთე გარედან კანტები. ზემოდან ბაფთაც გავუკეთე და სულ ესაა. მსგავსი დეკორაცია მაღაზიაში საკმაოდ ძვირია და დამიჯერეთ, ასე ბევრად ბიუჯეტურია.